გამარჯობა, მოგესალმები. გამარჯობა, არჩევა. ეფს მე. არ დაიწყო დედა ჩალუა ჩემს აბოსა. მე ვიტყოდი ესე ყველას თქვი. ყველას ვისაც საქმე აქვს ბავშვთა, პატარა ბავშვთა. რა თქმა უნდა. ვინც რჩება ბევრ დროს ატარებს ბავშვთან, ბებიები, ბაბუები, ხო, ეს ის ადამიანები არის. რა თქმა უნდა. კი და ერთი რამ შემნიშნე მე ვთქვა, ჩემს მეგობარ მშობლებში თუ ნაცნობებში, რომ ხშირად როდესაც ბავშვს აქვს რაღაცა პრობლემა, პრობლემას ვეძებთ ჩვენ შვილებში, სინამდვილეში პრობლემის საწყისები ძალიან ხშირად ვართ ჩვენ და ჩვენი შეცდომების გამოსწორება არის პირველი სწორი ნაბიჯი, რომელიც ბავშვთან მიმართებაში უნდა გადავდგათ. იმიტომ რომ აღიარო, თუ ძალიან ხშირად ხდება ისე, რომ რაღაცა დაკავებული ხარ რაღაცას ფუსფუსებს შენთვის და ის რომ რაღაცა ბავშვს კონკრეტული ყურადღება არ გუნე შენგან იმ მომენტში პრობლემაა შენთვის და ამიტომ გონია რომ უსაფრთხო იქნება ყველაზე და ესე ვთქვათ ის ერთი საათი რაც გჭირდება რომ ბავშვმა გაატაროს ეკრანთან ეს იქნება კომპიუტერის თუ ტელევიზორის და დააკავო მულტფილმით თუ რაღაცა თამაშობებით. შენ ამ შემთხვევაში გონია რომ ბავშვი უსაფრთხოდ არის, არამედ ბავშვ თუმცა ბავშვს ძალიან ბევრი საფრთხე ექნება სწორედ ხანგრძლივად ჯდომით. აი ამ გაგიმართა თუ იმ შემთხვევაში ხობელი აკავებს და არა ძიძა, რომელიც არ ვიცით რა სურჩევს ბავშვს. და რა ხანგრძლივობით არის კიდევ ეს ხო? კი, კომპიუტერის ან სხვადასხვა ტიპის გაჯეტების გამორიცხვა ალბათ გამორიცხულია დღევანდელობაში საერთოდ ანუ მოხსნა ამ ნივთების ჩვენი ცხოვრებიდან, თუმცა გარკვეული წესების შემოღება სახლში, რომელზეც საუბრობდით თიკა მე და შენ რამდენიმე წუთის წინ, ალბათ ღირს. ნამდვილად ხო, აი რე ბრენდინგი ოჯახში, ესე ვთქვათ, მიმართებაში, აი ამ თქვენ არ გიწყინოთ გოგონებო, თქვენ არაფერ შუაში არ ხართ ამ შემთხვევაში, მაგრამ მე მაინც გონია რომ ეს არის მშობლის ბრალი, დედის ძირითადად, იმიტომ რომ გონია რომ შვილი ოღონდ ჩუმად იყოს. იქიდან გამომდინარე. მე ვიძახი 70-80%. აი დღეს რო გავიკებთ ჩვენ რომ მოვისვეთ ფსიქოლოგისგან, რომელიც შვეთას სტუმრად არის დღეს, რა საფრთხეები ექნება ბავშვს აი ამ ყოველი ვეთი? აი ამ ინფორმაციის გაჟღერა უკვე ძალიან ბევრი რამე შეიძლება. ხო, მაგრამ მინდა მშობლებიც ცოტა დავიცვა, იმიტომ რომ ხა ჩვენ მაგალითზე არა, მაგრამ არსებობენ ოჯახები, რომლებსაც არ აქვთ არანაირი საშუალება დამხმარეს ყოლის და აბსოლუტურად დედაზეა, ზოგჯერ მარტო ხელაა დედა და აბსოლუტურად დედაზეა დამოკიდებული ყველაფერი ოჯახში, ხო? ამიტომ შეუძლებელია, რომ რაღაც მომენტში მაინც არ მოგიწიოს, მოუწიოს ამ მშობელს ბავშვის კომპიუტერთან მარტო დატოვება. ალტერნატივა იქნება. ის რომ აი ზუსტად მამაზე მინდა თქვა, რომ გადაცემის მეორე ნაწილში გვექნება საშუალება. გავიგოთ, რით შეიძლება ჩაუნაცვლოთ რა მე საშუალებებით ბავშვს სწორედ აი ამ გაჭეტებთან ურთიერთობა და მოდი პირდაპირ მოვიხმოთ, რომ მიყვარს, ძალიან მიყვარს ეს ქალბატონი და ზოგადად ესეთი თემები მიყვარს ჩვენ გადაცემაში ძალიან. მეც ქალბატონი თამარ გაგოშიძე არის ჩვენი სტუმარი, რომელსაც უნდა ვთქვათ, რომ სამწუხარო ტყავს ძალიან ბევრი პაციენტი. მოგესალმებით. სამწუხაროდ უფრო კარგი სიტყვა და ძალიან დიდი მადლობა რომ გამონახეთ დრო, რომ ალბათ გამიხშირდა თქვენთან სტუმრობა. ჩვენ ძალიან მიხარია ეს თქვენი დანახვა და თქვენი დარიგებები ესე ვთქვა. კი, ჩვენი მაყურებლები ძალიან დიდ უმრავლესობას წარმოადგენენ, სწორედ მშობლები, რომლებიც ალბათ ახლაც ხედან და ელოდებიან ბავშვებს, რომლებიც უნდა დაბრუნდნენ სკოლიდან და გვინდა რომ მათ ვამცნოთ საფრთხეები, რომელიც მოდის სხვადასხვა ტიპის გაჯეტებიდან, ასე ვთქვათ. დიდი მადლობა მოწვევისთვის. ნამდვილად კომპიუტერები და ეს გაჯეტები ისე შემოიჭრა ჩვენ ცხოვრებაში, ხა შეუძლებელია იმაზე ლაპარაკი, რომ მათ გარეშე, მე მაგალითად ვერც წარმომიდგენია მათ გარეშე, ხანდახან ფიქრობ, რომ როგორ ვიყავით, ხო, ჩვენ ტელეფონის გარეშე, ამ კომპიუტერის გარეშე, iPad-ის გარეშე. საუბარი იმაზეა, რომ საქართველოს 80-იან წლებიდან დაიწყო, ხო, ამ ტექნოლოგიების შემოტანა და მაშინ ყველა ვფიქრობდით, რომ ეს არის ნუ ძალიან დიდი ნახტომი, ხო, ტექნოლოგიების, ზოგადად კაცობრიობის განვითარებაში, იმიტომ რომ დღეს უკვე წარმოუდგენელია კომპიუტერული ტექნოლოგიების გარეშე სამედიცინო დიაგნოსტიკა, ნუ სამხედრო საქმეზე აღარ ვლაპარაკობ, სამეცნიერო საქმიანობა შეუძლებელია ეს. განათლება. განათლება
Didi Madlu bazusta, tam tehnicul progresei mistuisom, gaguia duila hot, hovreba, am toa să zrisit. Magram, eu gustul la plus, actave se minuse. Da, zustat, da, sau le chip, irulat, da, itre, samaze sau bare. Mirat, o dau interes, te amit. Telitre computer sucure, mes telitre madluba, chems caliente sau șem troși, paușe, psurum, matit alobit arvucure, primitoro, titros, mat, tanvar, da, gave bule. Magram. Am bolu perioadă, găsirea de iseti băușoare bismo martuiano ba, ai verga ige prea problema, magalitat, ai iseti, vigatze bismo tit oven magalitat, xutei cuțitul își asacșit, asacam de, vigatze magalitat limonat sarsuavs, imit oro, și genit ai iseti, uțna urișe de zne bebe, acis, vigatze șapsari reps, am șobeli meunebaro, ai Şavdreş ce am agdu am băuşme şapsc categoriul a tuar. Obsunet ali vascha. Asta am avnepz. Vigatze biragatze ansatz mazarit smeven. Vigatze zalien şezgudul cu ebagt. Arjams ai concretul sa cu ebjams. Jams merdo banans de vâşls. Arjams aranair hills. Verapit verbag aşure computer te nechiam concretul sim. Tia ai aseti băuşme bide am avut. Anandet am avut anand băuşme bide. Rom șobleps act, civili comunicații, metaveleba, agvianeps, act civili ro, motori muligan vitareba, ai sirbili, mocniluba, agvianeps. Metaveleba ca fșire, de martale githrat, dar ai nelnele, ucam șobleps tanurtier tobis procesi, agmovacinero. Răgătă categoria băușebiș, zâlin titros hațareben computer. Dar mire da vin tereste, xam temit, picre xesmarto, mi-xuar mi-uchte amasco. Dar agmuștoro turme, zâlin didira odeno bitare, colave pe ame martule bit. Uke oriatas exitulidan, oriatas exitulidan, oriatas samtel sa tagmovacine răgătă colave bi. Gansa cutre bit amere keșerte buștatepși, Canadași de Germaniași. Ai Canadași pirdapir Irda pieri miti teba, jandatul sa ministrul stui srom, da, finanțul sa se ticule vepi. Da, acum asta ratom, imitom rom, sau barim, zic, era rog, computer tan, didihnis, turtir toba, it's webs, am ragaceps. La barake, afșir se, ce narvicit, ra it's webs. Ai mecenerul atrom, nu, tu ca, tocmai am sa ca, zic, mizeșe de gobruvi, afșir se, verba, agent, schadeia, magram, coleve bi gueubneba. Da, iradi da urveba, cam șem tchovași, ho, rom, eseni, arik avșeși, isrom, situaze, pavșui, rvatvi sasak idan, didihnis ganma vlubași, urtier tobst, televizor tan, computer tan, da, mas șem tchovași, ukui, ak dagvianeba, motoruli, da, metolebis, ganvitarebis, anaka eseti, ucnauri, sensoruli, cven vedzahet, sensoruli, kademușauebis, problemebi, agmușteba, rom, eseni, arik avșeși, ajam, zedmet, media, computerul stimulația asta. Anu, Isrom, tu cați șapze ani, bobsor, Isrom, ragați și grâne bebi arsiam, anu, realul ți-o vrebași, realul ți-o vrebași, ești helsușlis, ademias, ai magalitat, ardeam, mă uite, bă, timp șobale, romalit, mă une botaro, s-a bășu bahidan, ramis gamu, a gdesi zbaușe, urtravs, baușe, helskravs. Te ahmovacinet, upralut, imitor, șeheba arsiam, omneps. Scvaro e ce barse am omnepses, tabeliz gurbli ac zalian, șehebis. Es am pauze șem tovași, irdap ir
computerul care are tot amas, ubralut, ძალიან გახშირდა, ადრეც იყო ერთეული შემთხვევები ესეთი. 70-იან წლებში დაწერა პირველად ეს ქალბატონი აირესე, ვინც არის ამ სენსორული ინტეგრაციის ფაქტიურად აღმომჩენი, თვითონ ქონდა ეს პრობლემა, მაგრამ ესეთი პრობლემით ქონება, ასეთი პრობლემის ქონება ბავშვები იყვნენ ცოტანი. Dres ყოველ მეორე ბავშვს, რომელიც მოდის მოგმართავს, აქ აი ესეთი სენსორული გადამუშავების აი უცნაურობები, რომელიც ქცევაში ვლინდება, აი უცნაურ ქცევებში ვლინდება. Da, მე თვითონ ფიქრობდი ბევრს, რა შეიძლება ეს რამ შეიძლება აი ესეთი ბუმი გამოიწვიოს, ხო? Ai bevre coleva gueuneba ro, ai seti hiperstimulatsia, ai amdeni televizori chartuli, svatva shoris ai amastenat ketkhulobdi, ert-ert amerikul kolevas, ro ubralod asi ke amerikuli ojakhebi gamokitkhes da zogada televizori su chartulia fonurat. Chartuloshi, chem sakhshi pirodat su chartuli. Su uqureben, ar uqureben, es ari foni. Plus chartulia, სხვადასხვა ასე ვთქვათ, მოწყობილობები კომპიუტერული და ყველა ამ თავისი კომპიუტერული მოწყობილობით მოწყობილობასთან ურთიერთობს და აღმოჩნდა რომ ინგლისის და შტატებში საშუალოდ 11 საათს ატარებენ უფროსები. 11 საათს ატარებენ საშუალოდ უფროს დღის განმავლობაში. Კი, და ბავშვები, აი 2 წლამდე ასაკის ბავშვები თურმე ატარებენ 4.5 საათს. Ой, ძალიან ბევრია. Და 7 აი სადღაც ესე 8 წლის, 12 წლის ბავშვები 7.5 საათს საშუალოდ. Ეს ძალიან ბევრია. Შესაბამისად, აი ესეთი კომფორტი მე ვუსმენდი თქვენ საუბარს. Სულ ერთი ასაკეთებე, ხო, რას უყურებ, რა თამაშობ. Არა, მაგას ხომ მნიშვნელობა არა. Ერთი კითხვა მაქვს, მიჯაჭულობას ეს რამდენად იწოვს, როდესაც ვთქვათ, ბავშვი ზის 1 საათით, შემდეგ მას უჩნდება მოთხოვნილება, რომ საათნახევარი კიდევ ისე. Ხო, გაზარდოს ეს. Ანუ მიჩვევას ეს ხდება, რა ხდება ამ დროს ბავშვის ფსიქიკაში? Აი მეც მაინტერესებდა ეს და სხვათაშორის რამდენიმე სფეროზე მოქმედებს, ხო ეს ფიზიკურზე ესე რომ განვიხილოთ, ტვინზე, ანუ ცენტრალურ ნერვულ სისტემაზე, ფსიქოლოგიაზე. Აი სამი დიდი სფეროა, რომელზედაც შეიძლება ამან იმოქმედოს. Რა ხდება ფიზიკურ სფეროში, ხო? აღმოჩნდა რომ ინგლისური, აი ინგლისში კვლევები, შოტლანდიაში სხვათაშორის ძალიან საინტერესო კვლევები აღმოვაჩინე, სიმსუქნეს იწვევს. იწვევს არა, ცუდი სიტყვაა. ანუ კავშირია მნიშვნელოვანი, ანუ როცა შეაფასეს დავუშვათ, რამდენ საათს ატარებს ბავშვი კომპიუტერთან, აღმოჩნდა რომ ეს არის მაღალ მნიშვნელოვან ძლიერ კავშირში იმასთან, რომ მას აქვს ჭარბი წონა და ენდოკრინული პრობლემები და რაღაცა გარკვეული ენდოკრინული პრობლემები. Აი ამ ტიპის. Რა არის უმოძრაოდ? მეორე ძვალსახსროვან სისტემაზე ახდენს გავლენას. აღწერილია ერთი შემთხვევა, სხვათაშორის პატარა ბიჭის, რომელიც ესე ხალიჩაზე მუხლებზე იჯდა ყოველთვის და iPad-ზე ესე თამაშობდა. ეს ბავშვი სავანტყოფოში წაიყვანეს საშინელი ვენური პრობლემებით, იმიტომ რომ აი სულ აი ესეთ საათობით იჯდა. ლაპარაკი არ არის უკვე ხერხემლის გამრუდებაზე, თვალების პრობლემაზე და აი ასეთ რაღაცებზე. თუმცა ფიზიკური რაღაცის გამოსწორება თითქოს უფრო ხერხებადია ვიდრე ფსიქოლოგიური მენტალური პრობლემის. Ვერი თუ ესე პრინციპში საუბარი არის ჭარბ გამოყენებაზე. Თან მზარდი ორგანიზმი არის და გინდა. ეხა დადგა საკითხი, რას ნიშნავს ეს ჭარბი გამოყენება, ხო? რა რამდენია ეს ჭარბი? Და ამერიკულმა პედიატრთა ასოციაციამ და კანადის პედიატრთა ასოციაციებმა მიიღეს აი ესეთი სახელმძღვანელო დებულება, რომელიც დაურიგეს ექიმებს და სხვათაშორის ფსიქოლოგებსაც, რომლებიც კონსულტაციებს უწევენ მშობლებს, რა რამდენი საათი შეიძლება დავუშვათ ბავშვის შემთხვევაში კომპიუტერთან თუ ტელევიზორთან. საოცარია, მე მართალი გითხრათ არ მოველოდი აი ესეთ. რამდე? 2 წლამდე არც ერთი წუთი. 2 წლამდე არც ერთი. Და რატო აღმოჩნდა აი თქვენ კითხვაზე პასუხი, რომ აღმოჩნდა რომ ნეიროფიზიოლოგიური კვლევები უფრო ცოტაა ცხადია, მაგრამ მეცნიერები ამბობენ რომ თავის ტვინის აი ის ნეირონები რომლებიც პასუხს აგებენ იმ რეალურად
ქცევის დაგეგმვაზე, იმპულსის შეკავებაზე, ესეთი შუბლის წილია. Მისი ნეირონები კარგად არიტოტებიან და კარგად არქმნიან იმ ჯაჭვებს, რომელიც შემდგომში უკვე აუცილებელია ქცევის რეგულაციისთვის. ჩემთვის პირადად, როგორც ნეიროფსიქოლოგისთვის, ეს იყო აღმოჩენა. Ნამდვილად ვერ ვიფიქრებდი, რომ აი ესეთ დონეზე შეიძლებოდა ყოფილიყო რაღაცა ცვლილება. Საუბარია ორ წლამდე. Ai აღმოჩნდა რომ ზუსტად ორ წლამდე, როდესაც ტვინი არის ძალიან განვითარებადი, სამჯერ იზრდება ჯერ ეს ერთი მოცულობით, მეორეც ერთი ზუსტად მაშინ ყალიბდება ის სისტემები, მეცამეტყველო აღქმის, მეხსიერების, რომელიც შემდგომში ჩვენ უკვე მოზრდილ ასაკში ძალიან გვჭირდება, ზუსტად ამის გამო რომ უფრო არის მოწყვლადი, აი ეს განვითარებადი თავის ტვინი და შესაბამისად ის ნეირონების ჯაჭვები, სისტემები მაშინ უნდა კარგად დალაგდნენ. Აი ესეთი ზედმეტი სტიმულაცია სხვადასხვა აღმოჩნდა რომ უშლის აი ამ სისტემების დალაგებას, კარგად მოწყობას და კარგად მოქმედებას. ხო, მაგრამ შეიძლება რომელიმე მშობელს ჰქონდეს კონტრარგუმენტი, რომ არსებობს უამრავი ანიმაციური ფილმები, რომელიც ადაპტირებულია განმავითარებელი მულტფილმებს, რასაც ეძახიან, ხო? დეთანხმები. თქვათ, რატომ არ შეიძლება, რომ კვირაში ორჯერ მაგალითად ბავშვმა უყუროს ასეთ ტიპის ანიმაციური ფილმი? ხარაშია საქმე, ჩვენ თვითონაც ძალიან ხშირად შობლებს უკვე მოზრდილი ბავშვებისას, აი გუშინაც შობლს მივეცი ჩამონათვალი სია იმ ინტერნეტ საიტების, სადაც მან ბავშვს ყოველ დღე ნახევარი საათი აი ამ იმ საიტებზე უნდა ამოირჩიოს თითო თამაში და ათამაშოს კონკრეტული უნარის გასანვითარებლად, მაგალითად მხედველობის, სივრცითის ან მუშა მეხსიერების. ამ შემთხვევაში 7 წლის ბავშვია. ჩვენ თვითონაც ვაძლევთ ამას მშობლებს და ვეუბნებით, რომ აი ნახევარი საათი მას ჭირდება, მის ტვინს ჭირდება ეს და შესაბამისად აი ესეთი ტიპის აქტივობა, ეს არის როგორც რეცეპტი და უკვე 21 წლამდე ვითარდება სხვათა შორის ჩვენი ტვინი. 21 წლამდე არის აი ესეთი აქტიური პროცესი განვითარების, თქვათ ესე. მაგრამ 2 წლამდე ასაკის შემთხვევაში ჩემთვისაც იყო გასაკვირი და მაინტერესებდა ის არგუმენტები, რატო კრძალავენ ამას 2 წლამდე პედიატრები, დაუშვათ კანადის, ამერიკის შეერთებული შტატების, რატო გააჩაღეს აი ეს კამპანია ესეთი ძალიან აქტიური ამის წინააღმდეგ, ზუსტად იმიტომ, რომ 2 წლამდე აი სხვადასხვანაირი თამაშები განვითარებადი ტვინისთვის, რომლის ამოცანაა გარემოსთან ურთიერთობა. Ის არ ყალიბდება ტვენი. Და წინა სტუმრობისას და შეგრძნება. Და წინა სტუმრობისას რას თქვით, მინდა რომ კიდევ ერთხელ გაიმეოროთ ჩვენი მაყურებლისთვის, რამდენად რა განსხვავება ამ ორ აღქმას შორის, ვთქვათ, ანიმაციური ფილმის და რეალური ცხოვრების ბავშვისთვის. სხვათა შორის ძალიან გახშირდა ისეთი ბავშვების კატეგორია და მშობლები არიან უკვე შეშფოთებულები, როდესაც ბავშვები არიან იმ როლებში შეჭრილი და არ გამოდის იმ როლიდან. აი როგორც კი მიეცემა საშუალება არის ამისად, აი ეს მაკვინი იქნება თუ არ ვიცი კიდე რაღაცა სხვა გმირი, აი ამ გმირების როლშია შესული, იმ ბგერებს გამოსცემს, იმ ხმებით ლაპარაკობს, იმ პოზებს და ეს არის დაუსრულებელი. ბავშვების შემთხვევაში, განსაკუთრებით 6 წლამდე ბავშვების შემთხვევაში, სადაც წარმოსახვითი თამაში ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ის არის შემდგომში აზროვნების განვითარების საფუძველი, აი 2 წლის ნახევრიდან უკვე ბავშვები იწყებენ რო წარმოსახვითი და ვითომ თამაშის თამაში. ეს არის აუცილებელი საფუძველი აზროვნების. ამ დროს ბავშვი რეალობასა და ფანტაზიის შორის განსხვავებას ვერ ნახულობს. Da, აი ესე ადვილად მოკლა, ადვილად ჩაარტყა, იქ ადვილად გადაახტა. აი ეს ჩვეულებრივი ამბავია. შენც ადვილად მოტყვა და გაცოცხლა. შენც ადვილად გირტყავს მერე. მეზობელ ბავშვს ადვილად ურტყავს მერე. და დაინტერესდება, აი ძალიან რო დაარტყას რა, ხო გაცოცხლდება აგერ მულტფილმში ვიღაცა და დაეცა ადგა. Ანუ ჩვენ უნდა დაუწესოთ ზღვარი რეალობას და შობელმა უნდა გააკეთოს ეს, ხო? ხო, ეს უნდა გააკეთოს შობელმა. მე მესმის, რომ მე ვთვლი, რომ დღევანდელი მშობლები არიან გმირები. იმიტომ რომ დღეს შვილების გასა ადვილი არ არის.
Pevrișul nu-s mitometeș. Ticasco, da, mesem is rom, ძალიან ბევრი პრობლემა აქვს. საქართველოში მაცხოვრებელ საწამშობლებს აქვს ძალიან ბევრი პრობლემა და ეს კომპიუტერი არის ერთადერთი საშუალება. აი ზუსტად რასაც მაგრამ ზოგი კომპიუტერიც არ აქვს და უწევს ტელევიზორში იმის ყურება რაც გინდა არგინე მოცემულ სიტუაციაში რაც არის და არა კომპიუტერში ადაპტირებული ან არა ადაპტირებული თამაში. ამიტომ რეალურად ფაქტურად ჩვენ მოგვიწევს და სხვათა შორის ეს ტერმინი უკვე კანადის აი ამ სხვადასხვა ასოციაციებმა დაამკვიდრეს ბალანსირებული უბრალოდ კომპიუტერული ტექნოლოგიის ბალანსირებული გამოყენება. აი ესეთი ტერმინი შეიძლება. კარგი არა, გამოსავალი არის ამ ტერმინიდან გამომდინარე. ბალანსირება შესაძლებელია, ხარდია. ჩვენ ბალანსის საუბარი რომ ორ წლამდე კატეგორიულად ეკრძალება. აი ორ წლამდე კატეგორიულად ეკრძალება. აღმოჩნდა რომ 5 წლამდე საათი საათნახევარი გაყოფილი ხო აი ეს 2 წლიდან 5 წლამდე ერთი წელი გაყოფილი და არა ერთ ბაშას საათნახევრის განმავლობაში ეს უკვე ბავშვის რეჟიმზეა დამოკიდებული საბავშვო ბაღში დადის ასე შემდეგ რო ბავშვმა უყუროს ტელევიზორს მულტფილმს ითამაშოს კომპიუტერზე ოღონდ ძილის წინა რა ძილის წინ არა და შესაბამისად ძალიან საინტერესო კვლევებია მაგალითად ინგლისური და გერმანული რომ აღმოჩნდა რომ გამოკითხული ოჯახების სადღაც 70% საწოლ ოთახში აქვს ეს ტელევიზორზე აღარ ვლაპარა ტელევიზორი ხო აქ და აქ საწოლ ოთახში აიპედიც არის საწოლ ოთახში და ამით აძინებენ ამით აჭმევენ საქართველოში ზუსტად ესევე აი ძალიან ბევრ შვილოს უთქვია რომ რა ვქნა ამის გარეშე არ ჭამს ეს ბავშვი. რა თქმა უნდა, ამის გარეშე არ ეძინებს ეს ბავშვი. ჩვენ ვატარებინებთ შობლებს ექსპერიმენტებს, ვეუბნებით რომ აი დღეს დღეიდან მოაშორებთ აიპედს, დასვათ ბავშვს მაგიდასთან, შესთავაზებთ საკვებს. ზუსტად ეს შემთხვევა მქონდა რამდენიმე დღის წინ, როდესაც ვაძინებდი და მოკეთ ცოტა გაუჭირდა და შევთავაზე ანიმაციური ფილმის ყურება. ჩართოთ ანიმაციური ფილმი. ისე მოხდა რომ ჩემ გაუცნობიერებად მეორე დღესაც ჩავრთოთ ანიმაციური ფილმი. მესამე დღეს მომთხოვა ანიმაციური ფილმი ძილის წინ. რა თქმა უნდა კატეგორიულად უთხარი უარი და მივხვდი ჩემ შეცდომას რომ ამას ჩვენ ვაკეთებთ რეალურად. ჩვენ ვაჩვენთ ყველაფერს. ჩვენ ვაჩვენთ და ვუთხარი რომ აიპედი არის დამჯდარი ის არ გჭირდება ამ მომენტში შევესაძა ყურადღების გადატანას. ანუ თავარია რომ მივხვდეთ ჩვენს შეცდომას, თორე გადაჩევა პრობლემა არ არის, ხო? პრობლემა არ არის. აი მშობლები დაზაფრულები მედიან, გეუბნებიან რომ აი ეხა ეს ეს ისტერიკას მომიწყობს. მთელი ღამე გამათანებინებს, საშინელება იქნება. მთელი დღე არ შეჭამს. მთელი დღე არ შეჭამს. ანუ შეგვიძლია ფანტაზია გავხსნა და რამე ალტერნატივა შევცვალოს. მთელი დღე შეიძლება არ ჭამოს, პრობლემა არ არის. ბავშვმა რომ მთელი დღე არ ჭამოს. პრობლემა არ არის. შენ კარგია რომ ორჯერ გაიმეორეთ ეს. ეს ამას ვამბობ ბებიების გასაგონად. ძირითადად ბებიები. იმიტომ რომ ბებიებს ძალიან მნიშვნელოვანი მომენტი აქვთ ეს რომ მეც ყავდა ბებია და ვიცი ზუსტად რას ნიშნავს რომ ბავშვი მოასწუხეთ რა უხარ. მოასწუხეთ. მე ჩემ ბებიებს ზუსტად ასე იყო. მაგრამ ბავშვს ჩვენ ქონია შემთხვევები აი ვისაც შეზღუდული საკვები აქვს და არ ჭამს კატეგორიულად არაფერს სხვას. ჩვენ ვურჩევთ მშობლებს რომ შესთავაზოს საკვები, ძალადობა არ არის საჭირო და აალაგოს მე ეს საკვები. ოღონდ მეორე ჭამამდე ბავშვმა სასუსნავი არ უნდა მიიღოს. და შესაბამისად მულტფილმები და აიპედი ამოღებულ უნდა იქნას აი ამ პროცედურიდან. თან რაღაც მინდა კითხოთ. სიტყვაზე თუ აქვს მშობელს იმის საშუალება რომ არ იყოს ბავშვი დაინტერესებული არც ტელევიზორით, არც კომპიუტერით, ანუ მშობელს აქვს იმის დრო, რომ გაიყვანოს ბავშვი გარეთ ბუნებაში, სკვერში, ანუ ნებისმიერ სხვა საშუალება გამოიყენოს, რომ არ იყოს დამოკიდებული ან არ გახდეს დამოკიდებული. ამ შემთხვევაში ბავშვს ხომ არ შეექნება, რამით ხარ ჩამორჩება? იგივე ან თანატოლებს. ძალიან კარგი კითხვა. ან აი ძალიან კარგი კითხვა. ანუ სოციუმთა როგორ რამე საშიშრება ხო არ არის? ჩვენ ვშევთ მშობლებს, რომ საერთოდ ამოიღონ ხმარებიდან მე მანამდე ხომ არ ეგონოთ რომ ან რახან არა ჯობია ნაწილი დეთანხმებით აბსოლუტურად და ეს არის სოციალური მიკუთვნებულობის და სოციალური რაღაცა ურთიერთობის ერთ საშუალება ხა სკოლაში ბავშვები როგორ ურთიერთობენ თუ მოგისმენიათ ან საბავშვო ბაღში აი იმას ქონდა ახალი რაღაცა გაჯეტი ამას ქონდა ახალი თამაში და აი ამეებზე საუბრობენ ცვლიან
Bavshi bunebrevia ro ai am komunikatsiouri situatsiidan gamovardeba. Tsxadia es ar ari bavshistvis kargi, amitom chven ar vurchevt shobleb bunebrevia ro saertot moashoron bavshi televizors da komputers, man unda itsodes makuini, man unda itsodes sva multfilmebi aktualurebi ragatsebi, magram es unda iqos ara mizani. Zomierebis part. Mizani ar unda iqos. Ეს უნდა იყოს საშუალება. Დამატებითი უბრალოდ. Ხო, ეს უნდა იყოს საშუალება და თქვენ კითხვაზე არ გავეცი პასუხი, როგორ ხდება ეს მიჯაჭულობა, აი ეს დამოკიდებულება. Სხვათაშორის, აი ხა ამერიკულ სახელმძღვანელოში დიაგნოსტიკური ახალი სახელმძღვანელო გამოვიდა ფსიქიკური აშლილობების მეხუთე. Da, აი ეს დამოკიდებულება კომპიუტერზე არ შევიდა მთლად როგორც ფსიქიკური აშლილობა, მაგრამ შევიდა როგორც მდგომარეობა ნარკომანიასთან, ალკოჰოლისტთან, აზარტულ თამაშებთან ერთად. Ცალკეა გამოყოფილი, კი, ჯერ არ ქვია, რომ ეს არის ფსიქიკური აშლილობა, არის მდგომარეობა, რომელსაც ჭირდება კვლევა და სერიოზული დაფიქრება, რომ ეს დამოკიდებულება, ჩვენ რატო ხდებით დამოკიდებული საერთოდ რამეზე? Აი, მაგალითად, ნარკოტიკზე, ან სიგარეტაზე, ან რაღაცაზე. სიამოვნებას იწვევს ეს ჩვენში. სიამოვნება რა არის? ნეიროფიზიოლოგი გეტყვის, რომ თავის ტვინში ოპიატები გვაქვს ჩვენ. Ანუ ის რეცეპტორები, რომელიც ოპიუმს გამოყოფს. Ანუ ჩვენ გვაქვს ეს. Და რეალურად, როდესაც desia are egeti nivtereba endorfeni, romelsats chveni toni gamoqobs. She rotsa sasiamovnos aketeb, es gamogeqopa da mere bunebrevia pirobiti refleksia, kho rats ksiamovnabs imas aketeb. Tsxadi ekha narkotikis shemtkhovashi es bevrat upro dramatul khasiat is ipiteba mere da upro meti ginda. Da akats esea, she ro siamovnebas igeb, is upro meti ginda shesabamisat da ejaqlebi amas. Da tanabat rats upro kheli migitsdeba. Da rats upro patara khar da rats upro kheli migitsdeba. Germaniashi zustat eskoleva iqo, ro aghmoshta ro ai khelmisatsodomobam gazarda damokidebuleba. Ai khelmisatsodomobaze gamakhsenda. Davshat kompyutertan da iPadtan igive ver moxtebi zalyan shea, tumsa telefoni sul tan gaqs. Kho ekha gamakhsenda situatsiebi, rodesat tumsa tunda chven tamasnas stumari bavshebi. დიდებს და თინეიჯერებს და ერთი ტელეფონშია ჩარგული გართობაც არის კომპიუტერის თამაში ერთი დაუშვათ იმასთან ზის ან მათხოვე იწება ეგრევე ტელეფონი თუნდაც მოსდილებში რაღაცა თავყრილობა და ყველა მაინც თავის ტელეფონში აი როგორ ბაკონს არის ძალიან საინტერესო საკვირვება ეს არის ძალიან საინტერესო საკვირვება აი მესამე მომენტი ხო ერთი იყო ფიზიკური ის რომ ვერ ვითარდება ზვასახსოვანი სისტემა სიმსუქნე მეორე ფსიქოლოგიური და მესამე ფსიქოლოგიური უფრო სწორად კომუნიკაცია. კომუნიკაცია შეწყდა. შეწყდა. ცოცხალი კომუნიკაცია. ყველა ჩარგულია თავის iPad-ში და თავის და კარგი საშუალებაა. მე რომ მახსოვს ჩემი თავი სხვათაშორის აი თინეიჯერობის ასაკში, აი ხო გააქვს ეს მომენტი, აი სად წახვიდე, ხელები სად წაიღო, სიგარეტის წევასაც ხო მაგიტო იწყებ რეალურად. ხო რო აი რა ქნა? პოზა მოწონ. დღეს რა ბედნიერებაა რო iPad-ი და iPhone დაკავებული ხარ კარგად. დაკავებული ხარ მშვენივრად. უხერხულობაც გეხსნება და აი აქ იწყება პრობლემა. სადმე უხერხულ სიტუაციაში პირდაპირ იღებ ტელეფონს და იწყებ რა ვითომ რა ჩერებაზე ავტობუსის ლოდინშიც დახე და ვითომ დროს ამ აი რა პრობლემა იწყება ამაზე რეკლამის შემდეგ ვისაუბრებ შევისვენოთ. რა ეს არის? ცოტა ხნით და დაბრუნდებით უკვე რეკომენდაციებით. რეკლამადაც ერთობიან ბავშვები პატარები ეგეც მახსოვს კარგად. დაბრუნდით პირდაპირ ეთერში. როდის გავჩენ ჩვენ არ ვიცი დავისვენეთ თუ არა საერთოდ. ჩვენი რეკლამა არის, ჩვენც რეკლამა არისო. კი, ნამდვილად და სხვათაშორის დამავიწყარ ასე გავჩერეთ, მაგრამ ერთი თემა ვთქვით, რომელიც ჩვენს მაყურებელსაც დააინტერესებდა. რაღაცის პასუხი დავპირდი ჩვენს სოციუმი და ტელეფონი. ხო, კარგი, დამოვიწუროთ ეგ თემა მაშინ. კი ბატონო, ჩვენ ყველაფერი მიჩვევაზეა. ჩვენ დღეს უკვე სოციალური ქსელებით ურთიერთობთ, ბავშვებიც უკვე სოციალური ქსელებით ურთიერთობენ. უხერხულობას ვიხსნით იმით, რომ დავიჭერთ ტელეფონს და იმ ტელეფონით ჩავაჩერდებით ამ ტელეფონს. ჩვენთვის ეს შეიძლება, ჩვენთვისაც პრობლემაა სხვათაშორის, მაგრამ პატარა ბავშვებისთვის განსაკუთრებული პრობლემაა, ამიტომ რომ კომუნიკაცია და კომუნიკაბელურობა დღეს ძალიან განვითარებული ქვეყნების ძალიან ბევრ სასწავლო გეგმაში ერთ-ერთი მისაღწევი მიზანია.
რომ კომუნიკაციის უნარი უნდა კონდეს. Იმდენად პრობლემური გახდა დღეს თამსოფლიოში ეს. Ან ყველა პირველ კლასას უკვე ტელეფონი აქვს და რა თქმა უნდა ყველას უნდა ისეთი რომლითაც სოციალურ სასწავლო. Და საერთაშორისო აი სკოლებში ხა მე ასპირონულად არ მომწონს ეს და როგორც სპეციალისტსაც არ მომწონს რომ აი სკოლებს უნდა კონდეთ ეს პოლიტიკა. Rom mobiluri telefoni aruna condes bavș școala și ha îți ți dedam da șoblem ma rodis gamodis bavși rodis umtavdeba stavla ai șoblem sunt cuamt ro imitoro ai vure adam șvidat viqo da așa și șemdec magra sfatai șoblebi ce iqunen ha ro vixenep șvidat iqunen mainț asa amaz uri momente a ferti comunicațiis da meore sfatașoris a ezeti socialuri segregații san socialuri განსხვავებულობის რომ მე უკეთესი მობილური მაქ შენ უარესი მობილური გაქ და აი ეს მომენტი ძალიან ასაცმელი შეცვალა ტელეფონმა ასაცმელი ნამდვილად შეცვალა ტელეფონმა ამიტომ აი ამ კომუნიკაციას სწავლა ხო ყველაფერი ჩვევა სპეციალური ვარჯიშები უტარებთ ჩვენ ბავშვებს რომ კომუნიკაბელურობა ცოტათი ავომაღლოთ და შესაბამისად ჩვეულებრივი ჯანმრთელი ბავშვი როდესაც არის და მას უკარგავთ აი ამ კომუნიკაციის უნარს რეალურად ეს არის ძალიან სამწუხარო და სხვათა შორის ერთი მომენტია ძალიან საინტერესო. შოულებს როცა ჩვენ თხოვთ მე მესმის ძალიან კარგად. დაღლილი რომ მოდი ხარ სამსახურიდან თამაშის თავი კი არა, არაფრის თავი არა გაქვს. მაგრამ აი ნამდვილად მინდა დავარწმუნო ჩვენი მშობლები. ეს ჩემი აზრი არ არის, რა მშობლებს უთქვათ ჩემთვის. აი რომ მითხოვია რომ აი მოდი ნახევარი საათი ყველაფერი თავი დაანებე, გადაიტანს თქვენი მეუღლე, საჭმელი რო არ არის შეიძლება ისე კარგად გაკეთებული ან რაღაცა დაუთოვებული ან მილაგმოლაგებული, ნახევარი საათი დაუთმე ბავშვს და აი გაუზიარე აი ეს რაღაცეები პრინციპში რა. კაცრავად გაუზიარე და გაგიზიაროს იმანაც ძალიან ბევრშობელს უთქვა რომ ეს ისეთ ფსიქოთერაპია იყო ჩემთვის აღმოვაჩინე რომ ჩემთვის არის ეს მნიშვნელოვანი და ამიტომ ეს უნდა ცადო დღეს განმავლობაში რა მოხდა ბევრი მოყოლა არ ჭირდება ამას უბრალოდ ფაქტი და რას გრძნობდი ამ დროს ჩვენ გრძნობების გამოხატვა არ შეგვიძლია ან ჩხუბზე გადავდივართ და ერთმანეთის გინებაზე ან არაფერს არ ვამბობთ. სხვათა შორის სოციალურ ქსელში ისე წავაწდი რამდენიმე კვირის წინ ერთ-ერთი ადამიანის ჩივილს, რომ კარის მეზობლად ცხოვრებ ოჯახში, მთელი ღამის განმავლობაში იყო ასეთი სიტუაცია, რომ ბავშვი ახველებდა, მთელი ღამე იყო ძალიან ცუდად, დედა უყვიროდა და მამა აგინებდა, რომ ნუახველებ. ანუ როდესაც ეს სიტუაცია ოჯახში იმის მაგივრად რომ ბავშვი იყოს სრულის ობიექტი ხდება ეს ხდება ეს ძალიან საინტერესო თემაა სხვათა შორის ძალადობა ბავშვებზე და ეს არ არის ეს ითვლება ძალადობა თქო სწორია როდესაც ბავშვი თემა არ არის მარტო ძალადობა ხდება და კიდევ ერთი თემა რომელიც ძალიან მინდა რომელიც ძალიან მინდა რომ ვისაუბროთ როდესაც იგივე კომპიუტერთან მიმართებაში როდესაც ბავშვის თანდასწრებით ამბობს მშობელი რომ აი ხომ მე თუ კომპიუტერს წავართ მე გაგიჟდება ამ დროს რა ხდება ბავშვის ფსიქოლოგიაში? ის გაგიჟდება აუცილებლად? კი, აუცილებლად გაგიჟდება და ძალიან კარგი დაკურვება, ძალიან კარგი, იმიტომ რომ რეალურად ხშირად ბავშვების თანდასწრებით შეულები გეუნებიან, რომ ეხლა ეს ისტერიკას ატეხავს. ეხა ეს რომ არ გაუკეთოთ, ეს დაემართება. ეხა კომპიუტერი რომ გამოურთო, ხო იცი რასაც იზამს? ამით ვამზადებთ აი რასაც იზამს. ბავშვმა ზუსტად იცის, რომ ეს უნდა გააკეთოს. ჩვენ ფაქტურად ამით ვაპროგრამებთ. არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება, არავითარ შემთხვევაში ბავშვის თანდასწრებით ვისაუბროთ ისეთ ქცევაზე, რომელიც ჩვენთვის მიუღებელია. უფრო სწორად, რომ ეს აუცილებლად იმ ქცევას განახორციელებს. კი, ერთ-ერთი მაგას პასუხი მაგვიყვება. ჩვენ დარწმუნებული უნდა ვიყოთ იმაში, რომ ჩვენ ვეუბნებით პირველ პირში ვთხოვთ ბავშვს ეს გააკეთონ. გუდიანი კაცი მოვადა. პოლიცია წაგიყვანს და ეხლა მოვა ვიღაცა და შეკჭამს დრაკონი, ესე არა. მე არ მინდა რომ შენ ეს გააკეთო, ან მე მინდა რომ შენ ეს გააკეთო. მომთხოვნი ტონი უნდა ქონდეს ამ დროს. ეს უნდა იყოს კეთილგანწყობილი ტონი, არა გაბრაზებული, მაგრამ საკუთარ თავში დარწმუნებული. ტონი უნდა იყოს არა გაბრაზებული და არც დიდი მომთხოვნი. და აი ფორმა როც არის ჩვენ ეხლა აი ეს უნდა გავაკეთოთ, ან ჩვენ ეხლა უნდა დავიბანოთ ხელი, ჩვენ ეხლა გამოვიყოთ კბილი, ან ჩვენ უნდა რატო არა, ჩვენც შეიძლება, კი. ჩვენ ეხლა მივდივართ ამის გასაკეთებლად, ჩვენ ეხლა. და პირველივე თქმაზე თუ არ დაემოშთო, მე მინდა რომ შენ ეხლა რაღაც არ ვიცი. თუ არ ვიცი სამამდე. აა, და მორჩა. ერთი, თამდე და მახსოვს ერთმა ბავშვმა მითხრა.
Și gîle dat te da ce mizut cu trotso Daniela dait. Anu, es mokmedebs, kargi ntreulebrovi jamftel bavshebi, amas zalyan kargat istorat aghiqvebi. Da is prinyomnina da, utsvat ayna sva inaze. Kho, sva inaze. Sva inaze, razet bavshi ese iqureba da ambobs ro imas gzno pro uqo is zalyan kargat qveba imaze. Ki, chemo gamometqvelebaze, intonatsiaze uqo gasagebe prinyomnina da. Te Ivane gamogonili rusuli tsaobro, sakeda gamo. Ero ai kontekstshi iqo tsaobro. Aruara Ramovarda, შეიძლება ბავშვი არის ძიძასთან, ძიძის შემთხვევაშიც და საკუთარი მშობლის შემთხვევაშიც ძალიან ბევრი რაღაცა არა შეიძლება ჩვენ გავაკეთოთ. Მაგალითად, ჩვენ არა გვაქვს დრო. Აი, არა გვაქვს ეს დრო, რომ ვეთამაშოთ, მაგრამ აი მოვედი სახლში და უნდა ვისადილოთ სიტყვაზე. Ვუძახი ბავშვს და ვრთავამ. Ვრთავამ საქმიანობაში, თან ველაპარაკები დღის განმავლობაში. Ra moxta, anu arvats ten dros, ra, ai da prusma damavala ragatsa meqina. Mamashenma damireka gamixarda, anu ai eseti tipis gaziareba da isits mere giqoeba, ro sabavsho bagshi katom tamartva satamasho. Tamartva satamasho ragatsa. Da chven ras pasokhobt am shetkhovs. Tanagzroba. Mere ki, ki tanagzroba. Martla mere ra moxta, mere shera gaakethe. Mere masavlebeba ragatsa. Anu giqoeba, chven ar vaphasebt. Chven ar vaphasebt, uies ra giknia, uies ra gagiketebia. Chven ar vaphasebt, imetoro es gaziarebis momentia. Chven emotsiurat khars uchert. Ridi, gwinda kholme davarkvat, mara dziritadat es shishi gadadis. Ramdenat sori, ai mamiko svetqvi romovan, deda svetqvi romova da bavshvi elodeba, ro ogond mamikos ar utkhras an dedikos, romelis upro liderobs am shemtkhovashi. Svatashoris es zhan saintereso kitkva, amito rom ojakhshi kha upro mono ojakhebits ari, magram khshirat ari khome didi ojakhebi, bebia, babua, biza da qvelas ak tavisi stili bavshtan urtiertobis. Da, am შემთხვევაში ერთი ვიღაცა მოიძებნება ყოველთვის, რომელმაც ზუსტად იცის სწორად როგორ უნდა. Მაგრამ ყველა დანარჩენი ხო ესე არ თვლის, რომ ბავშვი ცოდოა, ბავშვი დაჩაგრეს, ბავშვს ყველაფერი უნდა შეუსრულოთ და ასე შემდეგ. Და ამიტომ ყოველთვის იმ ადამიანით ვემუქრებით ხოლმე, რომელთანაც ამ ბავშვს რეალურად არ გაკვირდება დისტანცია. Ცხადე ეს ასე არ ვარგა, ბუნებრივია და ჯობია ოჯახის ყველა წევრს. Мамას რატო უნდა უთხრა ამ დედას? Შენ თვითონ შეგიძლია რომ გადაწყვიტო ბავშვთან პრობლემა. Ანუ რეალურად თქვენ კიდევ ერთ ჩვენ კიდევ ერთხელ ვამტკიცებთ ჩვენ უსუსურობას ბავშვთან ჩვენ ვეუბნებით რომ ჩვენ თვითონ ამას ვერ ვიცით. Ანუ მამიკოს მოსვლას ან დედიკოს მოსვლას არ უნდა ელოდებოდეს. Ან დედიკო მოვა, ან უსუსური, კარგავ ავტორიტეტს და იმას კიდევ რაც თქვენ თქვით, კიდევ უფრო ასე ვთქვათ საშიშ ობიექტად ხვდით ბავშვისთვის. ბოდიში რომ გაწყვეტინებ რა არ არის ესე ლამაზე ასე ვთქვათ. Თუ გაქვთ შეკითხვები მშობლებო, სანამ თქვენი შვილები არ ხედავენ შეძერთ კომპიუტერში და მოგწერეთ Facebook-ზე, თუ რაიმე კონკრეტულად გაწუხებთ თქვენ შვილთან ურთიერთობის შესახებ ასე ვთქვათ. Და თამაშად შეეხება, აი ეს ერთი ვარიანტი, როცა ბევრი საქმეანო, ბევრი საქმე გაქვს. Shen, ai da, an magaltat kartofils ptskuni, an khili unda daqra, khilit da kartofilit da ai eseti ragatsaebit tamashi bavshebs zalyan uqvart, gansakutrobit iset bavshebs. Bavshebtvis aris sasargeblo, visat shezghuduli qveba, kai arjams. Diekh. Da ari mteli ambavi ambavshis chmevaze. Qvelaze advilia es bavshi daikhmaro
საჭმლის აი ამ მომზადების პროცესში დაჭრის იქიდან აპლიკაციების კი შეგიძლიათ გააკეთოთ ცოტა გაახანგრძლივოთ ეს პროცესი, მაგრამ თქვენ არეუბნებით რომ ჭამე. აჰა. არ აძალებთ და ახალი საჭმელი რომელიც აი ამ ბავშმა ბავშვი არავითარ შემთხვევაში არ შეჭამს, იქვე აი ეს დაჭრაში თუ აი ამის გაკეთებაში ის მონაწილეობს, მაგრამ იმას არ თავაზობთ. Ეს არის ძალიან კარგი საშუალება იმისთვის, რომ ბავშვი ნელ-ნელა ეგუება ამას. Არც ფსიქოლოგთან წაყვანა დაგჭირდება და არც მერე ნერვების შლა. ეს ერთი, მეორე 15 წუთი, ან 20 წუთი შეიძლება გამოყო იმისთვის, რომ ბავშვს ეთამაშო და იმ მომენტში უნდა დაივიწყო ყველაფერი. ჩათვალე, რომ ეს არის შენი ფსიქოთერაპია. შენთვისაც, შენ უნდა დაბრუნდე ბავშვობაში და აღმოაჩენ, რომ ისეთი რელაქსაცია გაქვს. ისეთი მე თვითონ ამაქვს განცდილი. დიახ, ყველა მშობელს ალბათ ამას წინათ, აი ზუსტად მე, ესე იგი, მე მგონი მეხუთე ბავშვი იყო, მე ხუთ ოთხი ბავშვი არის ჩვენი, ასე ვთქვათ, მაქსიმუმი, რაც შეიძლება რომ დღეს განმავლობაში გავაკეთოთ. აი მეხუთე ბავშვზე ისეთ მდგომარეობაში ვიყავით, კიდე და თავი ვიყავით სუდად, აი როგორც კი ეს ბავშვი შემოვიდა. გამერიმა რაღაცა მითხრა, დამავიწყდა ყველაფერი. ჩავერთე ამ ბავშვთან თამაში და აღარც თავმდგეოდა. აღარც დაღლილი აღარ ვიყავი. აი ეს პირდაპირ გეცვლება ფიზიკა ელემენტარულად და როცა საკუთარ შულთან ურთიერთობ, მითუმეტეს გეცვლება ფიზიკა. ესე მიუდგეთ ამ საკითხს, რომ ჩვენ ეს უნდა გავაკეთოთ. უნდა, აი როგორც წამალი ისე. წამალია და იმიტომ იმისთვისაც წამალია. ეს უნდა იყოს ჩვენ როგორც დილავდგები და წესრიგდები და რაღაცას ვაკეთებ. როგორც ეს ჩვევა უნდა იყოს უბრალოდ, რომ მე ნახევ არი საათი ჩემშულს, უნდა ვეთამაშო. ნებისმიერ თამაში. ჩვენ დასაწყისში საუბრობდით რამდენიმე ფაქტორზე და მათ შორის იყო ეს ფიზიკური განვითარების, მოტორიკის და ასე შემდეგ. და იგივე კომპიუტერისგან მოცილების საშუალებად, როდესაც მესმის რომ თქვა ქუჩა აღარ არის ისეთი უსაფრთხო დღეს, როგორც ჩვენს ბავშვობაში იყო და მშობლები იმის გამო რომ ერიდებიან ამ საფრთხეს, სახლში მურჩევნიათ ბავშვი იჯდეს კომპიუტერით ხელში. მაგრამ მიუხედავად ამისა, გვინდა რომ გითხრათ იმ ნიშნულობაზე, რაც აქვს ეზოში თამაში თუ სხვადასხვა მოტორული უნარების განვითარება. ძალიან სამწუხაროა სხვათა შორის, რომ ქუჩა აღარ არის ისეთი უსაფრთხო, ეზო არ არის ისეთი უსაფრთხო. ეზოები არ არის მოწყობილი, ნაკლებად არის მოწყობილი. ხა ჩვენ ეზოში მაგალითად არის ძალიან კარგი სათამაშო მოედანი. და ხანდახან მოვკრავ ხოლმე ყურს მეზობლების ჩივილს იმასთან დაკავშირებით, რომ აქ ხმაურია და მე მიხარია მაგალითად, რომ ჯივილ-ხივილი როა ამ მოედანზე და ბავშვები რო დარბიან, რაც უკვე უფრო იშვიათობა გახდა სხვათა შორის, ძალიან მიყვირს, ალბათ იმიტომ რომ მშობლებსაც ურჩევნიათ, რომ ბავშვები უსაფრთხოდ იყვნენ შეიძლება სახლში. სხვათა შორის კანადაში დაიწყო ჯანდაცვის სამინისტრომ აქტიური მუშაობა სხვა აი ესეთ სტრუქტურებთან იმისთვის, რომ მოეწყოთ სათამაშო მოედნები საცხოვრებელ სახლებთან იმისთვის, რომ გაიაქტიურებინათ აი ეს ბავშვების მოძრაობა და მოტორული განვითარება. მნიშვნელობა რა აქვს ამას? 2 წლამდე ბავშვის ინტელექტი და აზროვნება ზოგადად და ფსიქიკა ვითარდება მხოლოდ გარემოსთან ურთიერთობით. უნდა ხელი მოკიდოს, უნდა პერში ჩაიდოს, უნდა გაირბინოს, გამოირბინოს, შეამოწმოს, ჩაწვეს ალახში აუცილებლად. ეს არის ძალიან სასარგებლო. და უნდა ამოისვაროს და ასე შემდეგ. ამის გარეშე ვინი არ ვითარდება ნეირონები? ნუ დარბი ხარ, გაოფლიანდები, ეს არის. ნუ დარბი ხარ, გაოფლიანდები, არის ძალიან ცუდი რჩევა. გაოფლიანდება არაუშავს, გამოუცვლით. ნუ დათხაპნე, ნუ აი საერთოდ ახლა გარემონტებულ სახლში ცოტა რთულია ხოლმე, მაგრამ მაინც შესაძლებელია ჩვენ დიდი სათავშორის დიდი დაფები იყიდება, დიდი ფურცლები ავაკრათ, აი ესეთი თხელი ფურცლებია და სპალიერივით ის მივაკრა და იმაზე ხატოს ბავშმა, ეს ძალიან მნიშვნელოვანია და რაც შეეხება ამ მოძრაობას, ძალიან კარგია ოჯახური ტრადიციად თუ იქცევა ის რო კვირაობით
sahshi, iar an McDonald's, iar avide, dacă de sahinele sahinele șefgeamot. Avide, tai sadme, sadme, bovați od sirbilit, tamashit, de asta, rahatse, bine, ai văzut, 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 Ctersa ma urebeli, ce-mi spata ras, listati tu ispaș, zilis razalian miciuli, dar rogor și izleba, problemul mi-e goreba asta, veci amistro sau țileba de tros computer, stai se ce am spirit, ar ce sanam ar ce urtautom. Ce am zis că am axen, dar ești țelen nici nu e problemă, o să-ți avați, ai zamtrul, am zamtrul, da să ne vezi, rozet. Chiar bine, știi dira odată noi băieții, bă, dar e să s-a dilosi ari cuapa. Da, plinte rebulisă, cu bine, hotitlis, șiditlis, chratlis, paushistlis. Da. Aș arări talian de problema. Anu es planșet irat, cum am undat, plius câte da plinte rebulisă cu bine. Rătăcute, băi, să te mici vara, paushet mai răgază, odnă tura, răgază, irși, șeix nu bero. Eș cu paushet, băi, să te șorți, cu întrevândul temaz, este tari sensorul, că dăm și avem problema. Dăm și avem. Cine alde gober ofte gap irși? Ho, anu aș usiam avnu tabeli, a cazurbele aiam șehebis. Iris, da, game of nebiste, și s-a bamisat, armoț, on s-a ragat să-i rogteba, șoble, bitu, on s-a ragat să-i rogteba, mi-a dat, zice, bigan s-a potrebit, mi-a dat, arun, da, tropa, și ca nervul, amit, on s-a ragat să-i rogteba, ai stabilente rebuli, de ce nu-i ceva, homero, ai se nail, naila, mua, că de se stabilente rebuli, mua, ma to s-a magar, magari, s-a ceameli, mi-a spus rom, pauș mai stalos, ai rejuada, s-a usiamono, ai amuțna urubabis. Da, zileva. Dar ce e, bai, am calbat, on se smart, am calbat, on este problema, are, zalem, beurim șoblis problema, am toro, u problemă, problemă, not asme, zalem, martivat, anu, unta, titon moem zados, șobeli, psihologii urat, ei mi-aș spus, e hlai, kneba, omi, serios, isterica, isterica. Anu, ის ძალიან შვიდად ერთი მის ბავშვისთვის სასიამოვნო ადგილი ჯობია გამოვყოთ ჩვენ სადაც თავის იცის მან რომ ეს არის მისი ადგილი, ეს არის მისი ჭურჭელი. Პირადი ზონა, ან რა? Პირადი ზონა, სადაც ის ყოველთვის ჭამს. ბავშვები სხვათაშორის ექსტრემდე სტერეოტიპულები არიან, ანუ უყვართ განმეორებითობა, მოულოდნელობებს ვერ იტანენ. Მე გიჟდებოდი სუფრის თავში, სადაც მამაჩემს ადგილი ხოლმე ჯდებოდა, იქ უნდა დამჯდარიყო. Ამიტომ ჯობია რომ ბავშვმა წინასწარ იცოდეს, რომ ყოველ ყოველთვის არის მისი ადგილი აქ, ყოველგვარი მულტიფილმის გარეშე. Ატეხავს ისტერიკას, ჩვენ შვიდა რა უნდა ქნა, ბევრი გვეკითხება, რომ აი ვცდილობ, მაგრამ სიტყვით ვერ ვაგებინე. Არ უნდა სიტყვით, უბრალოდ გეხარ და ელოდები. Შვიდად. Თუ რამეს არიშავებს. Ან არაშავებს. Თუ თავს ურტყავენ, თავს კედელს, ხელს ვადებთ კედელს და ჩვენ ხელს ურტყავთ. Არაშავებს. ჩვენ შვიდეთ ვდგევართ და ვაკვირდებით მოვლენას. Ოღონდ ეს არ უნდა იყოს ჩხუბი, ეს არ უნდა იყოს ჯინიანი ჩვენი გამოხედვა, ანა ესეთი რომ ხომიცი რომ შენ მაინც ეს არ გაგივა, ანა ესეთი ჩვენი ტექსტები. Უფრო გალაღიზიანებს. Არა. Ეს არის ჩვენი ჩვენ თვითონაც ვწავლობთ ამას. Ჩვენ რელაქსირებულად ვდგევართ და ველოდებით როდის დამთავრდება ეს ისტერიკა. Ვწავლობთ მოთხოვნას. ჩემი გამოცდილებით. Ერთადერთი ბავშვი მახსოვს, გოგო, რომელმაც 1 საათი და 10 წუთი იტირა. მეტს ვერ ბავშვის ფიზიკა ვერ გაუძლებს რა. ისიც საათი და 10 წუთი ძალით პიროდა მერე ბოლოში. კი, კი, ეს ძალით. Ანუ ჩვენ თუ ბავშვი, თუ ბავშვი აზიანებს თავს, ან გარშემო აზიანებს ყრის, მარტო ამ შემთხვევაში ესეთი არაავერსიული, არაძალადობრივი პატარა ბავშვზე მაქვს ამ შემთხვევაში 2, 1 წლის, 2 წლის, 3 წლის ბავშვზე ლაპარაკი, გვიჭირავს ესე მშვიდად, ჩხუბის, აი ესეთი ჯიკაობის გარეშე. Უბრალოდ აი ესე ვიჭერთ და გვიჭირავს და ველოდებით შვიდათ. Აი როგორ საგანი გიჭირავს, როდის დაამთავრ? Არა. ის გვიჭირავს, ვერ გადაყარეს. Არ არის ქართული ადამიანი. Არ მიცე საშუალება რომ გადაყარო. Არ უნდა მიცე საშუალება რომ გადაყაროს, გიჭირავს აი ესე. ცოტა აქეთ ხარ ეს მოწეული. Ქართველმა ადამიანმა, ჩვენც ვართ ქართველი ადამიანები.
და ეს ვისწავლეთ. ანუ ეს არის სწავლებადი. ბევრი მშობელი ამას სწავლობს. ძალიან ბევრ მშობელს ვასწავლეთ ჩვენ ამას და არ ჯერა ხოლმე და მე გვირეკავს და მადლობას გვეუბნება, იმიტომ რომ არ მჯერა გეუბნება. სწავლის არ მჯერა რომ ეს გამომდინარე. ბატონო თამარ, თქვენ ვერ წარმოიდგენთ ძალიან ბევრი მაყურებელი გწერს უბრალოდ ერთი შემთხვევა მინდა თუ ვასწრებთ უბრალოდ თითქმის აღარა გვაქვს რომ 5 წლის ბიჭი მყავს რომელიც არ ჭამს ხორციან საჭმელს. ადრე ჭამდა მაგრამ ერთხელ შეესწრო როდესაც ბებია შიგნავდა ქათამს. Tu uitai că ești guli, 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 ești ხურციანს ძალათი არა, მან შეიძლება ხურციანის მომზადებასთან ერთად ბავშვ თხოვოს რაღაცა ისეთი, რასაც ის შეეხება. Იმაში მიეხმაროს და აი ეს ამ სუნს, აი ამ რაღაცა ესეთ შეგრძნებებს ნელ-ნელა შეაჩვიოს. Მაგრამ და შესაბამისად მოამზადონ ეს საჭმელი და ნუ შეთავაზებენ ამ საჭმელს ბავშვს. Ანუ ეს ხურციანი იქ იყოს, თუ ძალიან ბავშვი არ აპროტესტებს. Თუ ძალიან აპროტესტებს, მაშინ ამასაც ვერ გავაკეთებთ ჯერ, ბუნებრივია. ძალიან ბევრი მაყურებელი გწეს, მათ შორის არის ტყუილებსაც, რომელიც პროფესორს ბავშვები თხსავენ და ბაღის მასწავლებელსა და მშობელს შორის არის ერთი გარჩევა და ამბავი რო კიდე ერთხელ და ერთხელ და კიდე ასე სიჯუტაზე და ასე შემდეგ უამრავ თემაზე. Și ne comisem de toate problemele, tu ca zahlebiți psihologii, da? Ți-a notat.